კულტურის სახლები რეგიონებში სივრცე თანამედროვე ხელოვნებისთვის მნიშვნელოვანი თეატრალური ფესტივალები თარგმნელობითი საქმიანობის განვითარება. კულტურის მომავალ მინისტრთან ყველა ისაკითხი დაისვა, რომელიც აქტიურ სახელოვნებო წრეებს აინტერესებთ. Შეხვედრა გურამ ოდიშარიასთან TBC არტარი ამითავა, როგორია მინისტრობის კანდიდატის ხედვა ყველაზე მწვავე და პრობლემატურ საკითხებზე ნახეთ დავით აბრამიშვილის რეპორტაჟი. Კულტურის მინისტრობის კანდიდატ გურამ ოდიშარიას პერსონის მიმართ ბოლო პერიოდში როგორც ტელევიზიითა და პრესით, ასევე სოციალურ ქსელებშიც საკმაოდ დიდი ინტერესი გაჩნდა. Რა კულტურული პრიორიტეტები გააჩნია, რა შეცვლის ამ პირიქით, რას განავითარებს სამინისტროში მისული ახალი მინისტრი. TBC არტარიამ კულტურის წარმომადგენლებსა და მომავალ მინისტრობის კანდიდატ გურამ ოდიშარიას შორის ერთგვარი მოდერატორობა ითავა. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თავზე აგვეხო გარკვეულწილად ეს ესე ვთქვათ მოდერატორობის ფუნქცია, რომ ის ჩვენთან მოგვეყვანა და მას ამ კითხვებზე პასუხი გაეცა. აქვე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ მათ შეეძლებათ უკვე ზეგ ნახონ ნიკოლოზ რურუას ინტერვიუ, საკმაოდ ვრცელი, რომელიც ხოლმე ჩაიწერება, თუ რა მემკვიდრეობას უტოვებს ის ახალი კულტურის მინისტრობის კანდიდატს, რომელიც ძალიან მალე მინისტრი გახდება. მრავალ პრობლემურ თემასთან ერთად პირველი შეხვედრა მინისტრობის კანდიდატთან მაინც გაცნობით ხასიათს ატარებდა. პრობლემა რო არის უამრავი, ამას ჩვენ ვაცნობიერებთ და ყველა სფეროში რო არის თავისი ძალიან ბევრი საკითხი გადასაწყვეტი. იგივე მოყოლებული თონაც კულტურის სამინისტროს სტრუქტურული ცვლილებები და ამიტომ ცხადია, ეხლა მე ილუზიები მისი, რომ აქ რაც იყო ნათქვამი და კიდე რაც არ იყო ნათქვამი, ის ერთბაშად მოგვარდება არა მაქვს. რაც შეიძლებოდა ვთქვათ, ასეთი ზოგადი აზრი შეგვქონოდა, აი ესეთ მოკლეხნიან პირველ შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ასეთ ისე მე და კონსერვატორიის რექტორსაც შეგვიქნა გარკვეული წარმოდგენა იმისი, რომ ის აბსოლუტურად გახსნილია ჩვენთან თანამშრომლობაზე. ძალიან საინტერესო ფორმატი იყო და ამ ფორმატში იყო მუზეუმების საკითხიც განხილული, ძალიან საინტერესო ხედვები აქვს მინის და ყველაზე მთავარი რაც არის, რომ დამოკიდებულება მუზეუმებისადმი არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს ასეთი დიდი კულტურის ქვეყანაში. საზოგადოება ყველაზე მეტად იმსახურებს და აქვს სამართლიანი პრეტენზია კულტურის სამინისტროში პროფესიონალები იხილოს და არა ერთი რომელიმე ადამიანის ფავორიტები. გურამოდიშარიამ თავდაპირველად საკუთარი თავი წარუდგინა, შემდეგ კი მომავალ პრიორიტეტებთან ერთად უშუალოდ პირველ წყაროსგან შეიტყო ის პრობლემები, რომელიც უკვე წლებია ქართულ სახელოვნებო წრეებში არსებობს. თანამედროვე ხელოვნებისთვის არ არსებული სივრცის პრობლემა. არის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, რომ თუ ჩვენი არ ცოტა, სხვების რომ ჩამოვიდა და დავიდა. არის ზურაწერეთლის თანამედროვე ხელოვნების გალერეა, მაგრამ ის არის ზურაწერეთლის ექსპოზიცია, მუდმივი მუზეუმი ქვია. არა, ნუ არავინ არ დადის. ესეთი პროექტის გამეცდეს, რომ რაღაც ან ახალი დეპარტამენტის შეიქმნას თუნდაც სამინისტროსთან. Ну, რომელიც იქნება უფრო მეტ ყურადღებას გადაიდეს ზუსტად თანამედროვე ხელოვნებაზე. ყველა ყველა ძველ ხელოვნებას ახალ ხელოვნებას თავის დეპარტამენტები თუ კონდეს, რომლებიც თავისი მრჩეველები ეყოლება. რომ გამორიცხულია, ვთქვათ, ვიღაცა, რომელიც არის ამ რაღაც კლასიკურ იმაში ძალიან კარგად ხედავს, იმაში შეიძლება ვერ ხედავდეს თანამედროვე. გაუქმებული თეატრალური ფესტივალი ახალგაზრდა დრამატურგებისთვის. არსებობდა ესეთი 25-წუთიანი სპექტაკლების ფესტივალი, რომელიც სამეფო ომის თეატრში ტარდებოდა და დაფინანსება შეუწყდა სწორედ ცენზურის გამო. გულისხმობს ის, რომ მისი ორგანიზატორები ნიკა თავაძე, დათა თავაძე იყვნენ ოპოზიციონერებად მოიაზრებოდნენ, აღარ ფინანსდებოდა და ამ ფესტივალს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომლის შედეგები უკვე დღეს. თარგმნელობითი საქმის გააქტიურება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის. ეს ფესტივალი სადაც 2015 წელს საქართველოს იქნებოდა საპატიო სტუმარი. რა ძალიან სასიხარულო და ძალიან დიდი საქმე იქნება ქართული ლიტერატურისთვის, მაგრამ საქართველო ამისთვის ფსად არის, იმიტომ რომ არ არის თარგმების საერთო ტექსტები. ზოვეთ და ისვა ის საკითხები, რომ ახალმა მინისტრმა უნდა იმუშაოს იმაზე, რომ კულტურის პოლიტიკა რეგიონებში კიდევ უფრო გააქტიურდეს და ის არ შემოიფარგლოს მხოლოდ მისი ვიზიტებით. ამ კუთხით აუცილებელია ადგილობრივი ინსტიტუციების ამოქმედება. მეჩვენა ძალიან მნიშვნელოვანია ეს კულტურული ცენტრების, კულტურის სახლების ქმნილობა რეგიონებში. ისეთ ქალაქებში, როგორც აზურგიდი, ახალციხე, მარტვილი, ვორჯობა, ისეთ ქალაქებში, სადაც მათ რეგიონული ცენტრებად იყრება. ყველაზე პრიორიტეტული არის რომ მოხდეს კულტურის ძველი კულტურის, მნიშვნელოვანი კულტურის კონსერვაცია და ახლის განვითარება. საქართველოსი ხო პირიქით? ძველი ვითარდებოდა და ახალი კონსერვირდება. დინამიკაში მოიყვანთ ამ ურთიერთობებს და ამ შეხვედრებს. სხვანაირად ვერ წარმომიდგენია, რომ ვიმუშაოს კულტურის სამინისტრო.
ყველასთან გვექნება, მე ყველას უნდა გავეცნო თავის თავად, მაგრამ აი აქ თქვენთან ამოვალ ან სხვაგან შევხვდებით და რაღაც პერიოდულობა გვექნება. ხელოვანებმა კულტურის მინისტრობის კანდიდატთან ურთიერთთანამშრომლობასა და მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით მზაობაზე კიდევ ერთხელ ღიად დააფიქსირეს საკუთარი აზრი. ურამოდიშარია კი თავის მხრივ ამ პროცესებში მნიშვნელოვანი ინიციატივის გამოჩენას დაჰპირდა. თვეში ერთხელ TBC არტარიაში გაკეთებულ და გასაკეთებელ პროექტებთან დაკავშირებით ისევ შეიკრიბებიან.